Ფული, რომელიც გორში სხვადასხვა ქვეყნებიდან მოდის და დედაქალაქში ბრუნდება. Ადგილობრივმა თვითმმართველობამ სტალინის სახელმწიფო მუზეუმის დასაბრუნებლად ბრძოლა განაახლა. Საქართველოს დეპუტატები კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მუზეუმის მუნიციპალიტეტის ბალანსზე დაბრუნებას თხოვენ. Მათი განცხადებით მუზეუმიდან შემოსული კოლოსალური თანხები იმ ქალაქის ბიუჯეტში უნდა ირიცხებოდეს, რომელშიც მუზეუმია. Საქართველოს წევრების პოზიცია ეთანხმება ქალაქის პირველი პირიც. Ni სახელმწიფო მუზეუმში კი მათგან განსხვავებული პოზიცია აქვთ. Ნიკა გაბლიშვილი თემის დეტალებით. Ჩემი აზრით ასე უნდა იყოს, რომ ქალაქში განთავსებული ნებისმიერი ძეგლი იქნება ეს თუ სამუზეუმო ექსპონატი უნდა ემსახურებოდეს პირველ რიგში იმ ქალაქის ინტერესებს და შემდგომ სხვადასხვა სამინისტროს და ასე შემდეგ. Ინიციატივა იმის შესახებ, რომ სტალინის სახლ-მუზეუმი გადმოეცეს თვითმმართველობას და ქალაქს, თავისთავში გულისხმობს რამდენიმე მიმდინარეობას. Პირველი, ეს იქნება ერთგვარი ტესტი, რამდენად არის საზოგადოება მონდომებული და დაინტერესებული საკუთარ ქალაქში მიმდინარე პროცესებით. Მეორე, ეს შემოსავლები, რომლებიც შეიძლება მოუტანოს ქალაქს სტალინის სახელის გაყიდვამ, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება სასიკეთოდ დაიხარჯოს. Ვფიქრობ, რომ ინიციატივა, რომელიც ახლა დადგა ისე დღის წესრიგში და აი ამ საკითხს თუ კი დაეთანხმება ქალაქის მაცხოვრებლების უმრავლესობა, ვფიქრობ, რომ ეს დაგვეხმარება იმაში, რომ ხელისუფლება დავარწმუნოთ, რომ ხალხის სურვილი, გორელების სურვილი არის მუზეუმის გორისთვის გადმოცემა და კარგი იქნება თუ ის თანხა, რომელიც ბიუჯეტში, ცენტრალურ ბიუჯეტში შეაქვს მუზეუმს თავისი შემოსავლებით, იქნება ქალაქ გორის ბიუჯეტში შეტანილი. Როდესაც მე გავხდი ქალაქის მერი, მაშინ მე მივმართე სამინისტროს ორჯერ მივმართე წერილი და სამინისტრომ ორჯერ უარითმე პასუხა, ასე რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასეთი მნიშვნელოვანი ტურისტული ობიექტი, რომ იყოს ქალაქში, ქალაქისთვის გაცილებით მნიშვნელოვანი იქნება, მეტ ეკონომიკურ პოტენციალს შემატებს ქალაქს და მოქმედება საშუალება, რომ ქალაქში ხელი შეუწყოთ ტურიზმის განვითარებას. Კულტურის სამინისტროში კეთდება ძალიან საინტერესო პროექტები, მთელი რიგი სამუშაოები ტარდება, რომლებითაც ჩვენც ვართ დაინტერესებული და ამიტომ გვაქვს ჭიდრო ურთიერთობა. აი აქედან გამომდინარე, ჩვენ თვლით, რომ უკეთესი იქნება, რომ დარჩეს ისე სტალინის მუზეუმი, სტალინის სახელმწიფო მუზეუმი კულტურის სამინისტროს დაქვემდებარებაში. Ну, что вы давно были за позицию, что вы давно.